ეს არის პროექტი მზარეულები, რომელიც ტელეკომპანია GDS-მა იყიდა, ანუ ლოკალიზაცია ეს ყველაფერი, ანუ რაღაც არსებული პრინციპია, თემატიკაა, რომ ყველაფერი ხდება რესტორანში და სამზარეულოში. და აქ მიდის უკვე ინტერპრეტაციები, ანუ ერთი სამყარო არის მოწყობილი, რომელშიც ყველაფერი ხდება, ყველანაირი გრძნობა, ყველანაირი ჟანრი და ასე შემდეგ. არის ძალიან საინტერესო პროექტი, არის ისეთი საინტერესო გასაკეთებელი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი თავისუფლებას ვაძლევთ ჩვენ თავს და ძალიან ბევრი ახალი რაღაცა შეუძლია ნახოს მაყურებელმა, მიუხედავად იმისა, რომ ეს ლოკალიზაცია და შეიძლება უყურებდნენ როგორც რაღაც გადმოტანილ პროექტს ან რაღაც copy paste, მაგრამ ეს არის აბსოლუტურად ინდივიდუალური პროექტი, რომელიც ნუ ყველგან ხდება მსოფლიოში უფრო ხშირად ვიდრე საქართველოში.